ქუთაისის უნივერსიტეტში გიორგი ჩიტაია ივანე ჯავახიშვილის მითითებით ეცნობა ეთნოლოგიის საფუძვლებს ევროპულ ლიტერატურას. სწორედ ივანე ჯავახიშვილთან ურთიერთობის შეექსო ამ დარგის მისიერული მნიშვნელობა. გიორგი ჩიტაიას არაერთხელ აღნიშნავს, რომ ივანე ჯავახიშვილმა სული ჩაუნგა ქართულ ეთნოგრაფიას, როდესაც ქართული ეთნოგრაფიული მასალის გარკვეული პროგრამით შეკრების იდეა წამოაყენა. მისი ხელმძღვანელობა შედგა ბიბლიოგრაფიაც, რომლის ეთნოგრაფიული ნაწილი გიორგი ჩიტაიას მიერ არის შესრულებული. პეტერბურგში სწავლის პერიოდში გიორგი ჩიტაია ჩავთვალების გავარისების გამო იძულებული გახდა, რომ დროებით შეეწყვიტა სწავლა, ხოლო 1916 წელს დაამთავრა უნივერსიტეტი. დაბრუნდა სამშობლოში და ფოთის გიმნაზიაში დაიწყო პედაგოგად მუშაობა. გიორგი ჩიტაია სიცოცხლის პერიოდში მისი ბიოგრაფიიდან ამოღებული იყო 1918-1924 წლები. ეს ის წლებია, რომელსაც მხცოვანი მეცნიერი სიცოცხლის ბოლო წლებში ასიაფასებდა. 1918 წელი, 26 მაისი, ყველაზე ნათელი დღე საქართველოს ისტორიაში. მერე იმენის გაძლიერება, სულის დაცარიელება, თავდაპირველად სასოწარკვეთი ლიბაშიც ჩავარდით, მაგრამ საქართველოდან წასვლა მიარ შემეძლო, მიუხედავად იმისა, რომ ბედნიერი დღეები აქ არ მელოდა. შემდეგ ციხე, თვალთვალი, უნდობლობა. მართალია, ზოგმათ შემაკეთილის მსურველმა კომუნისტურ პარტიაში შესვლა შემოთავაზა, მაგრამ ეს არ შემეძლო. წმენით გაორებული ადამიანი არ ჩილარდა და არც გარეთ. 1918-1921 წლებში კი გიორგი ჩიტაია ფოთის ქალაქის საბჭოს თავმჯდომარე. 1921 წელს მენშევიკურმა მთავრობამ მასაც საზღვარგარეთ წასვლა შესთავაზა, ასეც გიორგი ჩიტაიამ თანხმობა არ მიიღო, საქართველოში დარჩა. შემდეგ რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიისა და ქართული სახელმწიფოებრიობის კვლავ გაუქმების შემდეგ დაიწყება ურთულესი პერიოდი.